ძველად თურმე, როცა მტრების უთვალავი ჯარები მოდიოდნენ, რომ გაეღოთ საქართველოს კარები, მამაკაცებს გვერდით ედგათ ვით ფოლადის ფარები და მტრებს მათთან ერთად სცემდნენ საქართველოს ქალები. ისე მტკიცე იყვნენ თურმე, ვით მეტეხის კედელი, გმირით ამარ ვაშლოვნელი და მაიაწყნეთელი, სადაც უნდა აღემართათ სატევარი და გორდა. ვაშკაცურად მიიწევდნენ, ვაშკაცურად გაჰქონდათ, მათი ხმალი ცეცხლს აფრქვევდა, მტერი თრთოდა ვერანი. საქართველოს ცისფერს გავდა ფერი მათი მერანის. შვილებს ომში აგზავნიდნენ წარბშეკრული დედები. აგზავნიდნენ, აბარებდნენ დედურ და იმედებით. თუ ის არი მოგხვდეთ ზურგში, არ დაიჭრათ მკერდები, ხელმეორედ მუგენახოთ საქართველოს ქედები. მამულისთვის დაიღუპნენ ვაჟკაცობის მსახველნი. საქართველო იყო მათი უწმინდესი სახელი.